4 ფოტო უნდა გაჩვენოთ. ხო მზად ხართ? ეს არის ვაშე გადაცემა. ხო მზად ხართ? სულ 4 ფოტოს ანახავთ. აბა, დავიწყოთ. ფოტო ნომერი 1. ფოტო ნომერი 2. 3 და 4. ხომ ხედავთ რა აერთიანებს ამ ოთხ პეიზაჟს? ახალი სტილის სავალი გზაა, ახალი დიზაინის, ახალი კონცეფციის. ხაშურში, რუსთაველის ქუჩაზე ასფალტი დააგეს. ხო ხედავთ რომ ტროტუარია. იყო ფილაქანი დაგებული, აყარეს და აი ასეთი გზა დააგეს. ანგარიშში ჩაწერეს: რუსთაველის ქუჩაზე ჩატარდა საფეხმავლო სავალი სივრცის მოასფალტებისა და კეთილმოწყობის სამუშაოები. დაჯდა ამდენი და ამდენი. ესე იგი, იყო რაღაც ფილები დაგებული, ის არ მოეწონა და ჩათვალეს, რომ გაუმჯობესების დროა. ხაშურში მოქალაქეთა და ქალაქის მრავალრიცხოვან სტუმართა ცხოვრების გაუმჯობესების საათმა დაჰკრა. ის მოთხარეს და აი გააუმჯობესეს, კეთილმოაწყვეს. აი თქვენ ხაშურის მერიაო, თქვენ კეთილმოწყობილებო, ეს რა არის? არა, ასფალტი რო არის, შეზღუდული რაოდენობით ვხედავ, მაგრამ მაინტერესებს ტენდერი როდის გამოაცხადეთ და შიგ რა ჩაწერეთ. სააგენტო ქართლის ამბებმა მოგმართა და კარი მიუხვიო, რომ ცხვირწინ, წერილობით მოგმართეთო. ხო და ახლა აქედან გეკითხებით, რაც ყველაზე მეტად მაინტერესებს. ხაშურის მუნიციპალიტეტის მთავარი არქიტექტორი თუ არ ვიცი, კეთილმოწყობის სამსახურის უფროსი ვინაა? აი გვაჩვენეთ ეს კაცი, ან ქალი. სამშობლო უნდა იცნობდეს კაცს თუ ქალს, ვინც ეს დახატა, აი სატენდერო ნახატზე. რენდერი შექმნა კომპიუტერში, შეუკვეთა, მერე ამის მიღება ჩაბარებაზე ხელი მოაწერა. ბიჭო, სინდისი არ ქონდა, კაი, მაგრამ ან სახაზავი არ ქონდა, სწორი ხაზი რო გაგევლო, ან თვალი არ ქონდა. ესაა ცენტრალური გზის ტროტუარი. ასე ხედავ ტროტუარს. აი სალვადორ დალი ხარ შენ კეთილმოწყობილო? ადრე ეს ყოველდღიურობა იყო. მერე კი როგორღაც აი ერთბაშად ანომალიად იქცა. ახლაც 25 და 25 ივლისს დენი რომ მთელ ქვეყანაში გაითიშა, ხალხს სულიერ ტრავმა დააჩნდა. ესო რა მოხდაო? ნამეტანი გაფაქისებულები კი ყოფილხართ, პინგვინი მოუკვდება იმ ბრძენ კაცს. და ბოლო-ბოლო რა მოხდა? 24-ში რომ დადგა უკუნი, იმაზე გამოძიება დაიწყო სემეკმა, მაგრამ რამდენიმე საათში 25-შიც რომ ჩაქვესკნელდა მთელი ქვეყანა, ქოცი მიხვდა მგონი რაღაც მართლა ხდებაო და თლად სუსს დაავალა გამოძიება საბოტაჟის მუხლით. ვაი და დივერსია. ვაი და დიპ სტეიტი აბნელებს ჩვენს ქვეყანას, რომ ვერავინ დაინახოს ქართული ოცნების გასაოცარი მიღწევები და წინსვლა საოცარი. ხა სუსმა რა დაადგინა არ ვიცი ჯერ მუშაობენ. ახლა ბატონი მამუკა თავაწეული მოაკლდა გუნდს და ცოტა დაბნეულობაა, მაგრამ ეგენი პროფესიონალები არიან, იპოვნიან მიზეზს. სემეკმა კი უკვე დადო პირველადი დასკვნა. ხა ტექნიკურ დეტალებს აგარიდებთ, იმიტომ რომ მეც ბევრი არ ვიცი და მარტივად ავხსნი. საქართველო და აზერბაიჯანი შეერთებული იყო და პარალელურად აწვდიდა დენს. მაგრამ უცებ ჩაიხსნა აზერბაიჯანი და საქართველომ თავის სამყოფი სიხშირე და ძაბვა ვეღარ შეინარჩუნა. ახლა სემეკი ამტკიცებს, სახელმწიფო ელექტროსისტემამ ვერ აამოქმედა ავტომატური დაცვაო, რელეები. და საერთოდაც შესწავლა საჭიროებს სახელმწიფო ენერგოსისტემის იზოლირებულ რეჟიმში მუშაობის უნარიანობაო, აი ასე ჩაწერეს. ანუ შეგვიძლია თუ არა საერთოდ საკმარისი დენის მიწოდება ჩვენი ქვეყნისთვის, თუნდაც ზაფხულში. ეგენი არ ვიცითო ჯერო. მალადეს თქვენ ბიძია. აი რა სწორად ვხარჯავ ფულს, როდესაც სემეკის თავმჯდომარეს ნარმანიას 200,000 ლარს ვუხდით ხელფასად და მაგდენივეს ვუხდით ვანო ზარდიაშვილს, ენერგოსისტემების თავმჯდომარეს, სახელმწიფოს. ნახეთ რა ეფექტურად მუშაობენ. ახლა აპირებენ გარკვევას, საერთოდ შეუძლია თუ არა საქართველოს საკმარისი ელექტროენერგიის გამომუშავება. მე არაფერს არ გეტყვით, მე ახლა ვჩუმდები. სამაგეროდ შეგიძლიათ გაეცნოთ მათი თანაგუნდელის ყოფილის აზრს. რას ფიქრობს სემეკის დასკვნაზე? ელექტროსისტემა ვის აქვს ჩაბარებული? ვანო ზარდიაშვილს, ხო? ვინ არის ეს ადამიანი, ვინც პარლამენტიდან გააძევა მაშინ ივანიშვილმა და ეს არის მდინარაძის უახლოესი ადამიანი, ხო? უახლოესი, ალბათ ერთად მოქმედებენ და მოქმედებდნენ და გამოსაძიებელია ის კორუფციული სქემები, რომელშიც არის ჩართული ზარდიაშვილი. მე არა, ეგ იმან თქვა. და ალბათ იცის, რას ამბობს. ეხა ბესელია სისტემის შიგნეულობასაც უკეთ იცნობს და რა თქმა უნდა ამ ტიპებსაც. და ისინიც იცნობენ ბესელიას. მისი ხელის სიმძიმეც კი გადასარევად იციან. რომელი ბესელიას? რომელი ბესელიას? რომელი ბესელიას? შენ ნაძირავ. და კი ვხედავთ აგერ, პატარა ხელი თუ არ შემოარტყი ერთი ორს,. დენის გარეშეც იოლად აგტოვებენ. არ ვიცი, ხელი შემოტყმამ თუ უშველად საერთოდ. დიპლომატიურ ველზე სიახლე გვაქვს. ივლისის ბოლოს მაგარი ამბავი გავიგეთ. შეერთებულმა შტატებმა საქართველოში ელჩის მოვალეობის შემსრულებელი დანიშნა, ემი დიაზი. ელჩს კიდევ კაი ხანი დააგვიანდება. საქართველოში კი არა, ზოგადად გერმანიასა და ავსტრალიაში ვერ დაუნიშნავს ტრამპს ელჩი, იმიტომ რომ რაღაცა ბევრი გამოცდილი დიპლომატი წავიდა, მერე სენატი ბოლომდე წელავს ახლების მოსმენას, მოკლედ შიდა ამბებია იმათი. ისე რომ იცოდეთ, ამერიკას 107 ქვეყანაში არ ყავს ელჩი, ვაკანტურია თანამდებობა. მაგრამ აი ახლა ეს ქალი ვინაა? უკვე აქვს ნამუშევარი ელჩის მოადგილედ აფრიკაში, სახელმწიფო დეპარტამენტში მაღალ თანამდებობაზე და ერთ დროს იყო, ახლა კარგად მოусმინეთ, ანტინარკოტიკული ჯგუფის ხელმძღვანელი ავღანეთში. ავღანეთში. ღმერთო. წარმოიდგინეთ რეები აქვს ნანახი და გამოვლილი. ავღანეთში ნარკოტიკებთან ბრძოლა ამერიკის სახელით. აი ამ ქალს ჰქონდა ჩაბარებული. მარტივი დასკვნა. არაა ეს ის ქალი მარტივად გააცურო. არაა ის ქალი მარტივად დაიყოლიო. მით უმეტეს არაა ის ქალი მარტივად დააშინო. რაღაც სტრატეგიული კურსის ცვლილებით მუქარით ან რაღაც ეგეთი. და მე რო ბატონი ბორია ვიყო, კი გამკრავდა ეჭვი. ეს თალებებთან ნაომარი ქალი მაინც და მაინც მე რატომ გავამიგზავნეს? ნუ თუ უკვე იმათაც იციან, რომ მეც კაი ბნელეთის მოციქული ვარ და წარსულში მივათრევ ჩემივე ხალხს. ივანაშვილმა რო ტრამპთან დაალაგა, აი იმ ოპერის გაგრძელება გაინტერესებთ? რადიო თავისუფლებამ წერილობით მიმართა შეერთებული შტატების საელჩოს საქართველოში. როგორ აფასებს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო საქართველოში ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებს შემდეგ საკითხებთან დაკავშირებით? სიტყვის თავისუფლება, მედიის თავისუფლება და ხელისუფლების კრიტიკოსების მიმართ მოპყრობა. მაგალითად, დასახელებული იყო ვახო სანაიას ორკვირიანი პატიმრობა და სასამართლოს მიერ წამოჭრილი კითხვები შალვა პაპუაშვილი უფრო ლადო ბოჟაძეა თუ ლადო ბოჟაძე უფრო შალვა პაპუაშვილია? რადიომ პასუხი მიიღო სამ სამუშაო დღეში. ეს რამეს გეუბნებათ? უნდა გეუბნებოდეთ. თუ არა, მაშინ მოусმინეთ. წაიკითხეთ რა წერია პასუხში და რაც აქამდე არ იცოდით, ის გეცოდინებათ. ტრამპის ადმინისტრაციამ მკაფიოდ განაცხადა, რომ შეერთებული შტატები სიტყვის თავისუფლებას მიიჩნევს ფუნქციონირებადი საზოგადოების ფუნდამენტურ საფუძვლად და ჩვენ მტკიცედ ვეწინააღმდეგებით ცენზურასა და იმ შემზღუდავ კანონებს, რომლებიც გამოიყენება არასასურველი შეხედულებების მქონე ადამიანების ხმის ჩასახშობად. ვავა, ბორინკა რადნოი, იკაკო, შალვა, მაკა, ეს რა გაკადრეს? სადაა თქვენი გადატვირთული ურთიერთობა ამერიკასთან? სადაა ტრამპთან ძმაკაცობა? სადაა ტრამპ დაუერი? სადაა რუბიოს კონფერენციებზე გამოსვლა? როგორც ეს ქართულ პარტნიორებსაც გაუზიათ, სტაბილურობა მოითხოვს პოლიტიკურ ოპოზიციას, რომელიც სახელმწიფო ინსტიტუტებთან მოქალაქეების სახელით თანამშრომლობს. იმ მოქალაქეებისა, რომლებმაც მათ ხმა მისცეს. პოლიტიკური სტაბილურობა, რომელიც შეხედულებების ფართო წარმომადგენლობით არის უზრუნველყოფილი, წარმოადგენს იმ ფაქტორების ნაწილს, რაც საქართველოს ამერიკული ინვესტიციებისთვის, უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობისთვის და გრძელვადიანი სტრატეგიული პარტნიორობისთვის სანდო პარტნიორად აქცევს. აი ეგაა. მარტო ჯო უილსონი აფუჭებს ჰაერს, თორემ დანარჩენი ყველაფერი მოვაგვარეთ და დავალაგეთო. სხვა ვინ ახსენებს ოპოზიციას? თქვენ რომ მარხავთ ორი ხელით. ვინ ახსენებს სიტყვის თავისუფლებას? ჩვენ შეშფოთებულები ვართ საქართველოს მთავრობის სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლის სამართლოს გამო. სიცრუესა და მცდარ შეხედულებებზე საუკეთესო პასუხი მეტი სიტყვის თავისუფლებაა და არა იძულებით დამყარებული დუმილი. არა და სულ სხვა ამბებს ველოდებოდით ჩვენ. მარტი დაგვპირდებოდა თვით კობახიძე მაისში ნახავთ როგორ დავძმაკაცდებით ამერიკასთანო. მოვიდა მაისი და რა მოხდა? 26 მაისს ჩვენს დღესასწაულზე მარკო რუბიო ჩაფრინდა სომხეთში და აღარ ჩამოფრინდა საქართველოში. გამოგზავნა თავისი ვიღაცა დელეგაცია თავისი სათქმელით და როგორც მივხვდით, ის სათქმელიც ეს იყო, რაც აი ახლა გაავრცელა საელჩომ. ვიმეგობროთ, ოღონდ ჯერ დემოკრატია, ადამიანის უფლებებიო და რუსეთთან, ჩინეთთან და ირანთან კურტუმოს თამაშს მოეშვით. მერე მიხეილ ყ-ს ცოლიც ჩაიყვანეს და სიტყვა ათქმევინეს, ამას რო ინგლისური ეგონა. მერე ბოჭორიშვილის ქალი ჩაიყვანეს და ამასაც სიტყვა ათქმევინეს. ოღონდ კონფერენცია ნეოკომუნისტებისა და ირანის საფრთხეზე იყო, ამან კი ისევ ქართული ოპოზიცია ლანძღა. ჩათვალეთ, რომ ახლა მოუვიდა პასუხი სახელმწიფო დეპარტამენტის სახელით, საელჩოს პირით. და რა ქნას აწი ქოცმა? აწი მართლა მორჩეს კურტუმოს თამაშს რუსებთან, ჩინელებთან და სპარსებთან და გაიწვიოს თავისი რუსული კანონები და პრაქტიკა. ან გააგრძელოს ამავე სულისკვეთები და უბრალოდ დაელოდოს რა ჩიტსაც დაიჭერს. ახლა ჩიტი სულხან-საბასთან რა არის ხო გახსოვთ? დაიჭერს კი, დაიჭერს მაგას. დააჭერინებენ. ეს იყო ვაშა გადაცემა თენგიზ გოგოტიშვილთან. გვიყურეთ, გამოგვიწერეთ და გამოგვეხმაურეთ YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-სა და TikTok-ზე. რაც დავბიდით, იმაზეც ვაკეთებთ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავაოცებთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. პოვნებაში გადაცემა და.